Kievshi vitareba rtuldeba periodulad ismis rolisa da sirenebis khmavrtslad randomime tsutshi. Katsrdeba dasavletis toni rusetis sapasukhot ukrainashi shechris gamo sanktsiebis akhali paketi da anonsa didi britanetis sagareo sakmeta ministrma. Mogesalmebit uqurebt kronikas 5 saatze Varlam Tsiklavultan da Levan Javakhishultan ertat. Kidev ertkhel mogesalmebi vako Ukraina omshia dghe meotkhe. Ჩვენ დაბრუნდებით სულ ცოტა ხანში სტუმრებთან ერთად და შევაფასებთ უკრაინის გარშემო განვითარებულ მოვლენებს. გიორგი ამილახვართან, დავით ჯვანიასთან, მამუ კარაშიძესთან და დავით ოკიდაშვილთან ერთად ასე რომ დაგველობთ. კიევში ვითარება სულ უფრო რთულდება პერიოდულად ისმის როლისა და განგაშის ხმას აგენტო უნიანის ინფორმაციით კიევში უკრაინელმა მზვერავებმა ჩეჩენი დივერსანტების ჯგუფის ნაწილი გაანადგურა, ნაწილი კი დააკავა, რომლებიც კიევის ქუჩებში სასწრაფო დახმარების მანქანით გადაადგილდებოდნენ. უკრაინამ რუსეთის წინააღმდეგ ჰაგის სასამართლოში ოფიციალურად გაგზავნა სარჩელი და მოითხოვა რუსეთმა პასუხი აგო საკუთარი აგრესიის გასამართლებლად გენოციდის მნიშვნელობის დამახინჯებისათვის. უკრაინიდან პირდაპირ ეთერში გვერდდება სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვეტავა, რომელიც ბოლო ცნობებს მოგაწვდის. გამარჯობა, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქ ტირნოპოლში. ეს არის დასავლეთ უკრაინის ერთ-ერთი ქალაქი, ახალგაზრდული ქალაქი, სადღაც 300-დან 400-მდე მოსახლით. იცით, რომ საკმაოდ ხშირია აქ ეგრეთ წოდებული განგაშის ზარები, დიწყება დილა სწორედ აი ამ საგანგაშო სირენებით, გრძელდება ყოველი საფრთხის დროს და ყველა კარგად იცის, როგორ უნდა მოიქცეს, ყველა ეძებს თავშესაფარს, რომლის შესახებაც ინფორმაცია იმ თავით მათ დარიგებული აქვს. ჩვენ დილიდანვე ვიმყოფებოდით ქალაქის ქუჩებში, დავდივართ და შესაბამისად ნახეთ არაერთი საინტერესო რამ. მაგალითად, როგორი არის მოსახლეობის განწყობა, შეგიძლიათ ნახოთ კიდევაც სირენების დროს როგორ ხდება ორგანიზებულად ჩასვლა სარდაფებში, გამოცდა და შემდეგ უკვე როგორ გრძელდება დღე თვითონ ამ ქალაქში. საღამოს რვის მერე ირთვება სინათლე. ყველა სახლში სიბნელეა, რომ გადაურჩეთ საჰაერო თავდასხმას, რომ ვერ დაინახონ საითისროლო. ახლოს სამხედრო ბაზაა, რომელსაც შეიძლება დაარტყან. უამრავი ადამიანი მოდის, სურვილს გამოთქვამს, რომ იყოს მოხალისე იმისთვის, რომ დაიცვას საკუთარი სამშობლო. ამბობენ, რომ არაპირებენ დათმონ მიწა და რომ ამისთვის ყველაფერს გააკეთებენ. აქ გროვდება საკვები პროდუქტები, ტანსაცმელი წამლები და სხვა საჭირო ნივთები. შემდეგ ხდება ჰუმანიტარული დახმარების გაგზავნა იმ რეგიონებში, სადაც ეს ყველაზე მეტად სჭირდებათ. ესე იგი, ქალაქი ჩვეულებრივი ცხოვრები ცხოვრობს, ცხადია, მიდიან მოხალისეები, აბარებენ სისხლს, სისხლის ბანკები არსებობს, იგზავნება საჭიროების მიხედვით, ასევე იგზავნება მედიკამენტები, განსაკუთრებით იმ რეგიონებისთვის და იმ ქალაქებისთვის, სადაც მნიშვნელოვანია, რომ ჰუმანიტარული დახმარება გაიგზავნოს, განსაკუთრებით მცირეწლოვანებისთვის, ბავშვებისთვის, რომლებიც ქალაქებში არიან დარჩენილები. ეს ყველაფერი გროვდება და ამას აგროვებენ მოხალისეები, ცხადია, ადგილობრივ თვითმმართველობებთან და ადგილობრივ ხელისუფლებებთან ერთად. ასე რომ სიმშვიდეა პრინციპში, ყველა მუშაობს ძალიან მშვიდად, პანიკის გარეშე. მოხალისეები თავიანთ საქმეს აკეთებენ, პოლიცია თავის საქმეს აკეთებს, შეიარაღებული ძალები თავის საქმეს. გზები კონტროლდება, ცენტრალური მაგისტრალები კონტროლდება, პროდუქტის მაღაზიები და სასურსათო მაღაზიები მუშაობს აბსოლუტურად ჩვეულებრივად შეფერხების გარეშე. და რაც მთავარია, კავშირი არის და კავშირიც ჩვეულებრივ რეჟიმში მუშაობს. მადლობა, კიევიდან სამხედრო მიმომხილველი გიორგი ცხვეტავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბელარუსის ეროვნული პრეს-ცენტრი ავრცელებს ინფორმაციას, რომ უკრაინის დელეგაცია სავარაუდოდ გომელში რუსულ მხარესთან მოლაპარაკებებზე მიდის. ამის შესახებ რუსეთის დელეგაციის ხელმძღვანელმა ვლადიმერ მედინსკიმაც განაცხადა. კიევი ამ ინფორმაციას ჯერ არც ადასტურებს და არც უარყოფს. რა ხდებოდა უკრაინაში მთელი დღის განმავლობაში და როგორ ვითარდებოდა მოვლენები? ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. დაზიანებული რუსული ტექნიკა, ტყვედაყვანილი რუსი სამხედროები და რუსული იერიშების შედეგად დანგრეული უკრაინული ქალაქები. ეს უკრაინის დღევანდელი რეალობაა. უკრაინის სამხედრო სარდლობა ღამიდან მოყოლებული მწვავე ბრძოლების შემდეგ სამხედრო მოქმედებების ეპიცენტრში მხობ ქალაქებზე კონტროლის აღების შესახები უწყება. მოითხრეს, რომ აქ წრთნებისთვის მოვდიოდით, შემდეგ კი წინა ფრონტის ხაზზე გადმოგვისროლეს. ბევრი მათ შორის მეც დემობილიზებული ვიყავი და წამოსვლა არ გვინდოდა, მაგრამ გითხრეს, რომ თუ არ წამოვიდოდით, მტრებად გამოგვაცხადებდნენ და დაგხრეტდნენ. საზარბაზნე ხორცებად გვიყენებენ. ჩვენ დანაყოფში ომი არავის უნდა, ჩვენ სახლში დაბრუნება და მშვიდობა გვინდა.
ტყუილები რომ რუსეთის პოლიტიკის შემადგენელი ნაწილი ამას რუსი სამხედრო ტყუების ნათქვამით ადასტურებს. კრემლმა საკუთარი სამხედროებიც მოატყუა, რომ აღარაფერი ვთქვათ სრულად მსოფლიოსთვის თვალში ნაცრის შეყრაზე, როცა ამტკიცებდა რომ არმიის მობილიზება წვრთნების ჩასატარებლად ხდებოდა. Რუსეთის ტყუილების და მისი თქმით ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ოპერაციის გამო გაეროს მოსკოვისთვის უშიშროების საბჭოში ხმის უფლების ჩამორთმევის ინიციატივით მიმართა პრეზიდენტმა ზელენსკიმ. Ეს ღამე იყო ძალიან მძიმე, მის რაც მათ გააკეთეს არის შურის ძიება, მათ გამოავლინეს ნამდვილი სახე, ეს ტერორია. Ისინი აპირებენ კიდევ უფრო მეტად დაბომბონ უკრაინული ქალაქები, აპირებენ დაგვიხოცონ ბავშვები. Ეს არის ბოროტება, რომელიც მოვიდა ჩვენს მიწაზე და ის უნდა განადგურდეს. Ისინი ტყუებოდნენ, რომ არ შეეხებოდნენ მშვიდობიან მოსახლეობას, მაგრამ შემოჭრიდან პირველივე საათებში რუსულმა ძალებმა დაარტყეს სამოქალაქო ინფრასტრუქტურას. მათ განზრა ხაირჩიეს ტაქტიკა, გაანადგურონ ხალხი და ყველაფერი, რაც ნორმალური ცხოვრებისთვის არის აუცილებელი. Ურები, საავადმყოფოები, საბავშვო ბაღები, საცხოვრებელი კვარტლები, ყოველივე ეს ყოველდღიურად თავდასხმების ქვეშაა. Იმის გამო, რასაც აკეთებენ ოკუპანტები ხარკოვში, ახტირკაში, კიევში, ოდესაში და სხვა ქალაქებში, იმსახურებენ საერთაშორისო ტრიბუნალს. Ucrainis prezidentman dakhmarebistvis mokavshire kveqnebs, mat choris sakartvelos da prezident Zurabishvilis madloba gadaukhada. Manamde gavrtselebul mimartvashi ki molaparakebebistvis Minskshi shekhvedri shetavazebas gamoukhmaura da mashi monatsileobaze uaritkva. Ახლა ვრცელდება ცნობები უკრაინასა და რუსეთ შორის შესაძლო მოლაპარაკებების შესახებ, რომელსაც შეუძლია ამ ომის დასრულება და ყველა ჩვენგანისთვის მშვიდობის დაბრუნება. Და ამ კონტექსში ხშირად მოიხსენიებენ თქვენს დედაქალაქს მინსკს, როგორც მოედანს ამ მოლაპარაკებისთვის, რომელიც ჩვენ არ აგვირჩევია და სინამდვილეში არც თქვენ აგირჩევიათ. აირჩია რუსეთის ხელისუფლებამ და ისევ მოვიდა წინადადება თქვენთან შეხვედრის შესახებ. ოთხი დღის წინ სწორედ ბელარუსის ტერიტორიიდან გამოუშვეს ფრთოსანი რაკეტები, თვითმფრინავები, ვერტბრენები, ტექნიკა. ურტყამდნენ ჩვენს სიცოცხლეს. წამოვიდა მძიმე ტექნიკა. თქვენი ტერიტორიიდან აგრესიული ქმედებები რომ არ ყოფილიყო, ჩვენ ნამდვილად შევძლებდით საუბარს მინსკში. მოლაპარაკებების სივრცე შეიძლება იყოს სხვა ქალაქებიც. რა თქმა უნდა, ჩვენ გვინდა მშვიდობა, შეხვედრა, გვინდა ომის დასრულება. ბრატისლავა, ვარშავა, ბუდაპეშტი, ბაქო, სტამბოლი, ყველა ეს ქალაქი ჩვენ შევთავაზეთ რუსეთის მხარეს. ან ნებისმიერი სხვა ქალაქი, რომლის ტერიტორიიდანაც არ მოფრინავენ რაკეტები. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს სამართლიანი მოლაპარაკებები და ნამდვილად შეძლოს ომის დამთავრება. Პირველი რაკეტები უკრაინის მიმართულებით, რომ ბელარუსის ტერიტორიიდან გაუშვეს, პრეზიდენტმა ლუკაშენკომ დაადასტურა. თუმცა თავის სამართლებლად ისიც თქვა, რომ ეს იძულებითი ნაბიჯი იყო და პასუხისგებლობა ისევ კიევს დააკისრა. ბელარუსის ტერიტორიიდან უკრაინისკენ მართლაც გაუშვეს რაკეტები, თუმცა ეს იყო იძულებითი ნაბიჯი, რადგან უკრაინა რუსეთზე თავდასხმას აპირებდა და ამისთვის მზად ჰქონდა რაკეტები ბელარუსის საზღვართან. დასავლეთი სანქციების გამოყენებით რუსეთის ფედერაციას მესამე მსოფლიო ომისკენ უბიძგებს. მინსკისა და მოსკოვის პასუხი დასავლეთის სანქციებზე მნიშვნელოვანი იქნება. როგორც საჭირო იქნება, ჩვენ გავზრდით ამ მექანიზმებს, მაგრამ არა საკუთარი თავის აზიანოთ. ამას არც ახლა დავარქმევდი ომს. ეს არის კონფლიქტი და ერთ-ორ დღეში იქნება ომი, სამ დღეში ხორცაკები. საბრძოლო მოქმედებები უკრაინაში უკვე მეოთხე დღეა არწყდება. უკრაინის საგანგებო სიტუაციების სახელმწიფო სამსახური რამდენიმე დასახლებულ პუნქტში მშვიდობიანი მოსახლეობის დაღუპვის შესახები უწყება. ხარკოვში ჭურვი 9 სართულიან კორპუსს მოხვდა, დაიღუპა ერთი ქალი. სუმში დაბომბვას მამაკაცი სიცოცხლე შეეწირა. კიევის რაიონში სოფელ ბოროდიანკაში საცხოვრებელ კორპუსში ჭურვის მოხვედრის შედეგად 3 ადამიანი გარდაიცვალა. ასევე ბოლო დღის განმავლობაში კიევში 6 მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. მსხვერპლის სტატისტიკა გამოაქვეყნა უკრაინის ომბუდსმენმაც. ლუდმილა დენისოვას განცხადებით, რუსეთის შემოჭრის შედეგად 210-ზე მეტი უკრაინელი მშვიდობიანი მოქალაქეა დაღუპული, 1100-ზე მეტი კი დაჭრილია. ტერი არნახულის ისასტიკით ანგრევს საცხოვრებელ კორპუსებს, საავადმყოფოებს, საბავშვო ბაღებსა და სკოლებს, ართმოცხოვრების უფლებას უკრაინელ ხალხს, მათ შორის ბავშვებს. უკრაინა ინიშნავს ყველა ამ ფაქტს და გადასცემს მათ ჰააგის სამხედრო ტრიბუნალს. უკრაინის რადამ საგანგებო მიმართვა გაუგზავნა გაეროს გენერალურ ასამბლეას. კანონმდებლები ორგანიზაციას სპეციალური ტრიბუნალის შექმნას თხოვენ, რომელიც მსოფლიო სახელმწიფოების წინააღმდეგ რუსეთის ფედერაციის ამჟამინდელი პრეზიდენტის ვლადიმირ პუტინის რეჟიმის დანაშაულებებს გამოიძიებს. საქართველოს საელჩო უკრაინაში საქართველოს მოქალაქეებს მიმართავს, რომ მაქსიმალურად დაემორჩილონ უკრაინის ხელისუფლების რეკომენდაციებს. გავრცელებულ განცხადებაში წერია, რომ უკიდურესად არის გადატვირთული სასაზღვრო გამშვები პუნქტები და მოქალაქეებს საზღვრის კვეთის დროს შესაძლოა რამდენიმე ათეული საათი დასჭირდეთ. ციტირებ: მაქსიმალურად დავემორჩილოთ უკრაინის ხელისუფლების რეკომენდაციებს, მათ შორის იყოთ სახლში, მაქსიმალურად შეიკავოთ თავი ქუჩაში გადაადგილებისაგან,
და განგაშის გამოცხადების შემთხვევაში სასწრაფოდ გაემართოთ უახლოესი თავშესაფრისკენ მაქსიმალურად დაიცვათ უსაფრთხოების ყველა წესი, ნათქვამია საელჩოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Საქართველოს მოქალაქეების მხრივ აქვს ისევ და ისევ იგივე რეკომენდაციები, რაცაც ამ დარჩენილ სახლში და ნაკლებად გადაავდგნენ. განგაშის გამოცხადების დროს გადავიდნენ უსაფრთხო ადგილას, შესაბამის თავშესაფარში. ამასთან ძალიან მთხოვთ ყურადღებით იყოთ კომენდანტის საათთან დაკავშირებით, ვინაიდან თუ კიევში მაგალითად არის გუშინ და დღეს იქნება საღამოს 5 საათიდან დილის 7 საათამდე, ოდესაში საერთოდ 24 საათიანი რეჟიმია გამოცხადებული. აუცილებელი ასევე თან იქონიოთ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტები, ვინაიდან არის აქტიური გამოვლენა და ძიება შესაძლო დივერსანტების, სანამ გადაწყვეტთ ავტომანქანით გადაადგილებას, კარგად შეისწავლეთ მარშრუტი, ნახეთ რა ვითარებაა როგორც გზაზე, ასევე კონკრეტულ სასაზღვრო გამშვე პუნქტზე. Kievi dabombuis epicentri gushin mteli ghamis ganmavlobashi randomjerme gaxda vitareba gartulebulia Kharkovshi. Tolvilebis misaghebat sazghrebi gaxsnili aks Polonets, Moldovas, Ukrainashi mtskhovrebi Sakartvelos mokhalaketa natsili tsdilobs kveqnis datoebas, tumtsa amgzis gavla arts ise martivia. Kronika kavshirze rcheba Ukrainis svadasva territoriaze mtskhovreb kartvelebtan, matma natsilma dedakhalakidan gasla ukve shezlo. Sakhlebshi darchena praktikulat sheudzlebelia isini vins Kievshi rchebian tavs mitsiskvesha tavshesafars apareben. Martsla gmirebiarian. Magram ძალიან გუიტებენ მოკლედ რა, აი ძალიან. ყველაზე საშინელი ის არის, ყველაზე საშინელი, რომ მშვიდობიან მოსახლეობას ესხმიან თავზე და პირდაპირ, არ ვიცი მე, მონიშნული აქვთ ეს კორპუსები თუ რა არის, აზრზე არა ვარ, ესე იგი პირდაპირ გვიშენენ ამ ბომბებს, რომ ბავშვები ისა დაჭრილები არიან ჩემ მოპირდაპირე კორპუსში. Mohta ეს საშინელება, ის რო ჩამოინგრა ის 7 თუ 6 სართული, გუშინ კიდე ისეთი სროლა იყო, ახლოს არის ჩვენთან ეს სადგური, საიდანაც მატარებლები დადიან. Იქ არ ვიცი გადმოსხეს ეს დივესატები თუ რა იყო, აზი არა ვარ. Ისეთი სროლა იყო გუშინ ჩვენ რაიონში, ისეთი სროლა, რომ აი მართლა ძალიან შეგვეშინდა. თქვენ წარმოდგენ არა გაქვთ, ესე იგი ალბათ ყოველ 5 კილომეტრში თვითონ დგას მოსახლეობა, აი სოფლებში დგას მოსახლეობა, უკვე აქვთ ბარიკატები, ესე იგი აი ისინი აღმართული და იცავენ თავთავიან სოფლებს. გუშინტინ დავიწყოთ ფიქრი, როგორ გამოსულიყავით ხიდი, სადაც ააფეთქეს ბრძოლები იყო სამხედრო ნაწილთან, აი ქვედით ვიყავი, დაახლოებით 2 კილომეტრი არის დაშორება და მთელი ღამე, ნუ ძალიან ისეთი იყო, ზანზარებდა ყველაფერი. დილით როგორც კი კომენდანტის საათი თქვეს, რომ აი 7 საათზე ითიშება, მანქანაში დაუჯექით და ხელად გამოვედით. შემოვლით გზებით, დავდიოდით, გამოწვევენ სუყველას, სანადირო თოფები აქვთ, იმიტომ რომ იარაღიც არ არის საკმარისი ეხლა, რომ აი თქვენ პატარა-პატარა დასახლებებში შემოიტანო. გამოწვევენ სუყველას საბარგულები, პასპორტები, საბუთები ყველას. ერთადერთი ის არის დაბადებითი მხარე, როგორც კი ხედავთ, თქვა ქართული პასპორტები გვაქვს. ყველათ აი ეს იღიმიან, მადლობას გვეუბნებიან და გეკითხებიან რა, მე დახმარება ხარ გმინდა და გუშინ ქალაქში რა ხდება ეხლა, ყველაზე ცუდი სიტუაცია ეხლა ხარკოვშია სავარაუდოდ, მე როგორც ვფიქრობ, იმიტომ რომ ახლობლებს ეხლა ვესაუბრე ამ თუთას და აი იბომბება ეხლაც კი ქალაქი. პატარა სახლებით აი ეხლა ერთ ოთახში ვართ, დაახლოებით 10 კვადრატული მეტროა და აი ამ ოთახში გვეძინას უყველას საჭმელი. გუშინ გავედი მაღაზიაში აქ ადგილზე, დაახლოებით 3 კილომეტრის ნუ მანძილზე. Ძალიან დიდი რიგი იყო, გამყიდველი ამბობდა, ნუ გეშინიათ, საკვებს ყოველ დღე ვიმარაგებთო, ორი პური გაიცემა ერთ ხელში, ესე რომ ვთქვათ. Sul upro mkatsrdeba dasavletis toni rusetis sapasukhot Ukrainashi shejris gamo. Ukrainistvis iaragis mitsodebis garda Germaniam usaptkhoebis dasatsava tavdatsvis kharjebis qovelts'liurad gazrda gadaqvita. Amis shesakheb Germaniis kanslerma Bundestagis kveda palatashi sitqvit gamosvlisas isaubra. Sanktsiebis akhali paketi daanonsa Didi Britanetis sagareo sakmeta ministrmats.
Swift-ի საბანკო სისტემაზე რუსეთის წლომის შეზღუდვა და რუსეთის ეკონომიკაზე დარტყმა პუტინის დასასრულის ჯერ მხოლოდ დასაწყისია. Ეს განცხადება დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა Sky News-ის ეთერში გააკეთა. Მისი თქმით, თუ რუსები მოლაპარაკებისთვის სერიოზულად არიან განწყობილი, უნდა გაიყვანონ ჯარები უკრაინიდან. Შეუძლებელია მათ აწარმოონ მოლაპარაკება იმ დროს, როცა უკრაინელებზე იარაღი აქვთ მიბჯენილი. Გასულ ღამეს დიდი შვიდეულის შეთანხმდა, რომ რუსეთს ჩახსნიან Swift-იდან და მეტ სანქციებს დაუწესებთ ოლიგარქებსა და კომპანიებს. Შეგიძლიათ ნახოთ საერთაშორისო ბაზრების რეაქცია. Უკვე შეგიძლიათ ნახოთ, რა ზარალი მიადგა რუსეთის ეკონომიკასა და ეს მხოლოდ დასაწყისია პუტინის დასასრულისთვის. მოუწოდებ რუსებს აღარ გაამწვავონ კონფლიქტი, მაგრამ ასევე უნდა მოემზადოთ იმისთვის, რომ რუსეთმა უარესი იარაღი არ გამოიყენოს. Კონკრეტულად არ დავასახელებ ვინაა უკაცრეს სიაში. Უბრალოდ გეტყვით, რომ ამ ნუსხაში რუსეთის 100 მეტი მილიარდერია. Ყოველ ახალ კვირაში სანქციები დაუწესდებათ ახალ ოლიგარქებს. Ucrainași șeceris gama rusec, რომ დიდი საფასურის გადახდა მოუწევს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმაც განაცხადა. Ჯო ბაიდენის თქმით, ვლადიმირ პუტინი ფიქრობდა შეძლებდა ნატოს გახლეჩვას და უკრაინაში ისე შეჭრას, რომ საერთაშორისო თანამეგობრობისგან სერიოზული წინააღმდეგობა არ შეხვდებოდა. Თუმცა ის შეცდა. ჩვენ ორი ვარიანტი გვაქვს. დავიწყოთ მესამე მსოფლიო ომი. ფიზიკურად ვეომოთ რუსეთს. Ან მეორე, დავრწმუნდეთ, რომ ქვეყანა, რომელიც სიმართლის წინააღმდეგ მოქმედებს, ამისთვის საფასურს გადაიხდის. Ucrainași Putinis șeceras, misi ganzrahuiz, sați neagdego efecti mohoa. Მოვლენათა განვითარებამ კურსი გერმანიასაც შეაცვლევინა, რომელიც ადრე კონფლიქტის ზონებში შეიარაღების გაგზავნისგან თავს იკავებდა და უარს აცხადებდა უკრაინისთვის ლეტალური იარაღის მიწოდებაზე. Საველე ჰოსპიტლებისა და ჩაფხუტების შემდეგ გერმანიამ იარაღის მიწოდებაც გადაწყვიტა. Გარდა ამისა, როგორც დღეს ბუნდესტაგის ქვედა პალატის საგანგებოს ხდომაზე აღნიშნა კანცლერმა, უკრაინაში რუსეთის შეჭრის საპასუხოდ გერმანია თავდაცვის ხარჯებს ზრდის. შეიარაღებული ძალების სპეციალურ ფონდში დამატებით 100 მილიარდი ევრო ჩაიდება. Așcara rom ჭირდება ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაში მეტი ინვესტიცია, რათა დავიცვათ ჩვენი თავისუფლება და დემოკრატია. Ამერიდან ჩვენ თავდაცვაში ყოველწლიურად მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ზე მეტს ჩავდებთ. Ეს ომი უკრაინისთვის კატასტროფაა, მაგრამ ეს ომი ასევე კატასტროფა ჩემოუბრუნდება რუსეთს. Რუსულ ბანკებსა და სახელმწიფო კომპანიებს უწყვეთ დაფინანსების წყაროებს. Ვაჩერებთ მომავლის ტექნოლოგიების ექსპორტს რუსეთისთვის და ფოკუსირებას ვაკეთებთ ოლიგარქებზე და მათ აქტივებზე ევროკავშირში. Პუტინი ერთღამეში არ შეცვლის კურსს, მაგრამ მალე რუსეთის ხელმძღვანელობა შენიშნავს იმ მაღალ ფასს, რასაც გადაიხდიან. Ახალი რეალობა მოითხოვს მკაფიო პასუხებს და ჩვენ ასეთ პასუხს ვიძლევით. Გუშინ გადავწყვიტეთ, რომ გერმანია მიაწვდის უკრაინას იარაღს ქვეყნის დასაცავად. Სხვა პასუხი პუტინის აგრესიაზე შეუძლებელი არსებობდეს. Germania და ნიდერლანდების შემდეგ კიევში თავდაცვითი იარაღისა და საწვავის გაგზავნაზე გადაწყვეტილება საფრანგეთმაც გამოაცხადა. Უკრაინაში ნატოს წევრი ქვეყნები აგზავნიან ან ამზადებენ გასაგზავნად ცეცხლსასროლ იარაღს. Საბრძოლო მასალას, რაკეტებს, ტანკსაწინააღმდეგო აღჭურვილობასა და საჰაერო თავდაცვის საშუალებებს. Სამხედრო და ფინანსური მხარდაჭერის გარდა უკრაინის მიმართულებით ჰუმანიტარული დახმარებაც იგზავნება. ესპანეთის კვალდაკვალ ჰუმანიტარული დახმარების გაწევაზე გადაწყვეტილება ისრაელმა დღეს მიიღო. ისრაელი უკრაინაში ასტონა ჰუმანიტარულ ტვირთს, მათ შორის წყლის გამწმენ სისტემებს, სამედიცინო აღჭურვილობას, კარვებს, საბნებს, საძილე ტომბრებსა და სხვა პირველადი საჭიროების ნივთებს გაგზავნის. ლოცულობთ უკრაინის მოქალაქეების კეთილდღეობისთვის და ვიმედოვნებთ, რომ სისხლის ზღვა შეწყდება. Რამდენიმე დღეში თვითმფრინავით უკრაინაში ისრაელის ჰუმანიტარული დახმარება რომელიც დაურიგდება როგორც საომარ ზონებში მყოფთ, ასევე იმათ, ვინც უკრაინიდან გასვლას ცდილობს. უკრაინაში შეჭრის საპასუხოდ მსოფლიოს მასშტაბით ქვეყნები ერთმანეთის მიყოლებით უკეტავენ საჰაერო სივრცეს რუსულ თვითმფრინავებს. ინგლისის, ბალტიის ქვეყნების, პოლონეთის, ჩეხეთის რესპუბლიკის, ბულგარეთის, რუმინეთისა და სლოვენიის შემდეგ რუსული საჰაერო ხომალდებისთვის ცის დაკეტვა ირლანდიამ და ავსტრიამაც გადაწყვიტეს. Ucrainași მიმდინარე პროცესებს ქართველი პოლიტიკოსები აფასებენ, ამბობენ, რომ საერთაშორისო საზოგადოებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს ომის შესაჩერებლად. Ასევე საუბრობენ იმაზე, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას ქვეყანამ ამ პროცესში. მეგინ არსავიძე გვიერთდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. Ახლა აუცილებელია პროცესებზე კარგად დაკვირვება იმისთვის, რომ მეგობარი უკრაინის არცერთი საჭიროება რეაგირების გარეშე არ დარჩეს. Ასეთია ქართველი პოლიტიკოსების შეფასება, რომლებიც თანხმდებიან იმაზე, რომ ის, რაც მეგობარ ქვეყანაში ხდება, არ არის შესაბამისობაში საერთაშორისო სამართლის ნორმებთან. დღეს პოლიტიკოსებმა, როგორც მართველი გუნდიდან, ისე ოპოზიციიდან, ისაუბრეს იმაზე, თუ რა შეიძლება იყოს საქართველოს ნაბიჯები უკრაინის დასახმარებლად. Ქართული ოცნების წევრებმა აღნიშნეს, რომ ქვეყანას ამ მხრივ
concretul în abijuc a gătat gumuliac, cu sisi magaliti zaris, premier-ministris, gătat scotileba Ucraina și milioni laris humanitarul turtis gagzaun astan dacă au șirebit. Icaris, catastroful în domarăba humanitarul ritual să zrisi. Auțile belia, cargat, tava cârdet. Mim din are procese, simtual să zrisi trop. Arțerti sa ciroeba romelice cneba Ucrainel Halks, ar darces, ce ne curat de obis mirma, rat și uzlia, sacartulus rom, ritat și uzlia, har și amod, găsam și întreba și Ucrainel Halks, bune brevia, i-am măscat. Macioris mohali se obriuat, macioris sahun se pusgan, israt scete, magalitate, ghiu, sapne, pondidan, am o icom milioane lari. Ucrainel Halki, misi armia, misi hemzone loba, gmirulat i-a stavis cu ranas, da, მეოთხე დღეა მართლაც აი ჩვენთვის ყველასთვის საამაყო არის მათი ეს შემართება. ჩვენ ყველაზე კარგად გვესმის თუ რა რაოდენ მნიშვნელოვანი არის დღეს ამ აგრესიის შეჩერება. საერთაშორისო საზოგადოების ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საზრუნავი უნდა იყოს რომ ეს ომი შეჩერდეს და მოლაპარაკების მაგიდას ასე თუ ისე მიუსხდნენ მხარეები. რუსეთის ქმედება არის თანამედროვე სამყაროში ერთი სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს დაპყრობის მცდელობა. Საჯარო მხარდაჭერასთან ერთად ჩვენ შეგვიძლია მათ როგორც სამედიცინო ინფრასტრუქტურით და მომსახურებით დავეხმაროთ, ასევე მივიღოთ უკრაინელი სტუმრები საქართველოში. Ასევე, რა ვიცი, ვიყოთ სისხლის დონორები უკრაინელი მებრძოლებისთვის. Ჰუმანიტარული მხარდაჭერა, მორალური მხარდაჭერა, სიტყვით მხარდაჭერა, გამხნევება, ხელმოწერები, პეტიციებზე შეერთება და ასე შემდეგ. ხო, ყველაფერი ეს არის მხარდაჭერა და ხშირ შემთხვევაში ეს არის არანაკლები მხარდაჭერა, ვიდრე თუნდაც თოფით და ზარბაზნით მხარდაჭერა. Ამას მოელის ჩვენგან მსოფლიო და Ucraina და ეს ამას მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველები აუცილებლად გავაკეთებთ. Დღეს არაერთხელ ითქვა ისიც, რომ ჩვენს ქვეყანას ყველაზე კარგად ესმის თუ რა მდგომარეობაში ახლა უკრაინა და საერთაშორისო საზოგადოების მთავარი ამოცანა ახლა სწორედ ომის შეჩერება უნდა იყოს. Მადლობა ქრონიკის ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა. საქართველოს ეროვნული ბანკის განმარტებით ინფორმაცია თითქოს ეროვნული ბანკი სანქცირებულ საფინანსო ინსტიტუტებს შეზღუდვებს არ უწესებს სიმართლეს არ შეესაბამება. Როგორც ეროვნული ბანკის განცხადებაშია ნათქვამი, ეროვნული ბანკი მოქმედებს საერთაშორისო რეზოლუციებით განსაზღვრული სტანდარტების შესაბამისად და ვერ შეუწყობს ხელს სანქციების გვერდის ალვას. Ucrainele turiste რომლებიც ამ ეტაპზე სამშობლოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ, სასტუმროებში სრულიად უსასყიდლოდ განთავსდებიან. Ასეთია ქვეყნის პრემიერ-მინისტრის დავალება. Ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ კერძო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობით დახმარება უკვე გაუწია 200 მეტ უკრაინის მოქალაქეს. Ucrainele turiste აღნიშნავენ, რომ საქართველოს ხელისუფლებიდან მათ პირველივე წუთებში დაუკავშირდნენ და დახმარების მზადყოფნა გამოთქვეს. Ჩვენ საქართველოში დასასვენებლად ჩამოვედით. Დიდი ხანია გვეგმავდით ჩვეულებას და უეცრად მოვლენები ასე განვითარდა. Ძალიან მადლობლები ვართ ქართველი ხალხის. Ჩვენ ყველაფერში გვიდგანან გვერდით, როგორც მორალურად, ასევე ჩვენს მოთხოვნილებებს აღმაყოფილებენ. Განგვათავსეს სასტუმროში გვეხმარება ყველა სამთავრობო უწყებიდან, უბრალო ხალხი. Ძალიან მადლობლები ვართ ქართველი ხალხის. Თქვენ ძალიან კეთილი გული გაქვთ და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამისთვის. Ტურიზმის ადმინისტრაცია ძალიან დაგვეხმარა. Უზრუნველყოთ ჩვენი საცხოვრებელი ფაქტობრივად ფულის ელემენტარული შესაძლებლობებით და ახლობლების დახმარების გარეშე დარჩით. Თქვენი თანადგომა ძალიან გვეხმარება. Დიდ მადლობას გიხდით. Ჩვენი 26 კაციანი ჯგუფით ვართ საქართველოში დასასვენებლად ჩამოსული. Ჩვენ სამშობლოში ომი დაიწყო, უკან ვეღარ ბრუნდებით. Საოცარია ქართველი ხალხის თბილი დამოკიდებულება. Ჩვენი ჯგუფის ხელმძღვანელი დაუკავშირდა აქაურ ტურიზმის ადმინისტრაციას და რამდენიმე წუთში უკვე ვიცოდით, რომ ქუჩაში არ რჩებოდით და მალევე გაგვეწია დახმარება, თუ სად განთავსდებოდით. Გვითხრეს, რომ შევძლებდით თბილისში ჩამოსვლას და ამ სასტუმროში უსასყიდლოდ განთავსებას. Ძალიან ვაფასებთ ამ დახმარებას და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. Ხალხი ძალიან თბილად გვექცევა საქართველოში. Უბრალოდ ქუჩაში მოდიოდნენ უცნობი ქართველები და გვეკითხებოდნენ, რაიმე დახმარება ხომ არ გვჭირდებოდა. Საქართველოს მთავრობამ გვიპოვა საცხოვრებელი. Რამდენიმე ვარიანტით შემოგთავაზეს. Არჩევის საშუალებაც ჰქონდა და თბილისში დაბინავება გადავწყვიტეთ. Მაინც საელჩოსთან ახლოს ვიქნებით. Ძალიან დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის. Ასეთი იყო ახალი ამბები. Ამ დროისთვის ქრონიკის ეთერი გრძელდება. Ლევან ჯავახიშვილი გვერდდება სტუმრებთან ერთად.
Da, Ucraina s-a gândit că bunebriua ganvagzot Klaus Saubar, stumreptan ertat, da, ce în pirolist umari, ne va Gheorghe Amilahuari sa parlamentul umrole sobice euro, bat nu Gheorghe Moghe Salmebit. Moghe Salmebit, Leoan, Moghe Salmebit, ce însma cu rebels, madloba ce ar tuistui. Vidim adloba cu enorm gamuna het dro. Da, bat nu Gheorghe, hedau tolan ertat, tol cursua de unept, mi-am din areops, omis meot hedre, ragzanulia cu sacartuelos, megobari ucrainistui. Israsat, ce ne zdrebi, au head-out, facturat, sacartul de istorie, ahlad gaz, da gadis istoriis, ert betkue șoart, ce nu inaidan, vin-vin, tu arada sacartulom, ce nu mahalhma, da heli suplebam, argat vițit, ras nișnaus ocupația. Amitom imas rasat, ce ne zdrebi, am dreb și head-out. Facturat, ეს არის გმირობის ტოლფასი, რასაც უკრაინა, უკრაინელი ხალხი ასე ერთულოვნად აკეთებს და უპირისპირდება მტერს, ბუნებრივია ჩვენ გმობთ აღნიშნულს, ამის ასე გაგრძელება შეუძლებელია, საერთაშორისო თანამეგობრობამ ყველა ღონე უნდა იხმაროს, რაც შეიძლება სწრაფად რომ შეჩერდეს ეს საბრძოლო მოქმედებები და ბუნებრივია ამ პროცესში ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ყველაფერს ვაკეთებთ და გავაკეთებთ, რომ ჩვენი ხმა მივაწვდინოთ საერთაშორისო თანამეგობრობას და ჩვენ თითოეული უკრაინელის, მთლიანად უკრაინის გვერდზე ვართ ამ რთულ დღეებში და საქართველოს ხელისუფლება მისი შესაძლებლობის ფარგლებში ალბათ გვექნება ჩვენ ამაზე შესაძლებლობა. კი ბატონო, და აი ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა ბატონო გიორგი, ჰუმანიტარული დახმარება უკვე რომ გაიგზავნა ამის საქმის კურსში ვართ ვიცით ყველამ. Კიდევ რა ტიპის მხარდაჭერა შეიძლება მიიღოს უკრაინამ საქართველოს მხრიდან? Auzilebla, detalurat, mogaxene, turaze mușa, sahla, sakartolos, helisul, maximalurim, hardacera, armoucinot, ceens ucrainel, zmebs, da, debs, magram, acue da, asuleb, garda emisarul, ceens solidarulebiwart, ceens ucrainelebis, aseve mepirada, da, pleana, ceens gundi, amnațel și ertiania, ceens mokala kebis, aseti, acti uroba, gunhurvali, asetkuat, gulcrpeli, gulcrpeli, uithodi, dațleli, politicuri, zaunilebis, gantokotulebis, ganomelis, gamoha, ხარდაჭერას უკრაინელი ხალხის მიმართ იქნება ეს, არ ვიცი, აივანზე დროშის გადმოკიდება, სოციალურ ქსელში პოსტის დაწერა თუ ასე შემდეგ, ჩვენ ბუნებრივი ამასაც უერთდებით და ის ნაწილი, რომელიც გულწრფელია, ეს ძალიან მისასალმებელია. Ახლა რაც შეეხება უკვე ხელისუფლების კონკრეტულ ნაბიჯებს, თქვენ ახსენეთ და დავიწყებ ამითი, თქვენ იცით პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით მილიონი ლარი უკვე გამოყოფილია სარეზერვო ფონდიდან, რომლითაც ჰუმანიტარული დახმარების ტვირთი უახლოვდება ეს პერიოდში, დღეს ხვალ უკვე საათებში ჩარტელური რეისით გაიგზავნება უკრაინაში, ეს ერთი. მეორე, ჩვენ ის ტურისტები, ის სტუმრები, ვინც ამ შექმნილი მდგომარეობის გამო აღმოჩნდნენ საქართველოში, აბსოლუტურად ყველას, თითოეულ მათგანს, ამისთვის გაკეთდა სპეციალური ცხელი ხაზი, მუშაობს მთავრობა კოორდინირებულად, შესაბამისი უწყებები, ტურიზმის ადმინისტრაცია, თითოეული სტუმარი, თითოეული ადამიანი არც ერთი არ დარჩება უყურადღებოდ და უპატრონოდ, როგორც განთავსებული იქნება შესაბამის სასტუმროებში, ასევე უზრუნველყოფილი იქნება საკვებით და სხვადასხვა საჭირო ნივთებით. ეს მეორე საკითხი. Რაც შეეხება საერთაშორისო ასპარეზზე, რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება. Პირველი და დიდი მადლობა მინდა პირადად გადაუხადოთ საელჩო და საკონსულო კიევში და ოდესაში, არც ერთი თანამშრომელი, ხაზგასმით ვამბობ, დაწყებული ელჩით, დამთავრებული რიგითი თანამშრომლებით საელჩოში, ყველა ამ წუთასაც ადგილზე იმყოფება, ისინი მუდმივ კომუნიკაციაში არიან უკრაინის ხელისუფლებასთან, ისინი მუდმივ კომუნიკაციაში არიან საქართველოს მოქალაქეებთან, ვინც ახლას უკრაინის ტერიტორიაზე იმყოფება და სრულად კოორდინირებულად მხარდამჭერით, ასე ვთქვათ, მხარდამჭერი გზავნილებით თუ მხარდამჭერი მოქმედებებით ახლაც უკრაინის ტერიტორიაზე ახორციელებს თითოეული მათგანი. ეს არის ჩვენი პოლიტიკური გზავნილი, ჩვენ მსგავსად რიგი ქვეყნებისა, რომლებმაც გაიწვიეს თავიანთი დიპლომატიური თანამშრომლები საკუთარ ქვეყნებში, ჩვენ ეს არ გაგვიკეთებია პირიქით, ჩვენ ყოველწუთიერად მათთან ხაზე ვართ, ისინი რჩებიან უკრაინაში და სრულ მხარდაჭერას უცხადებენ უკრაინულ ხელისუფლებას, ამისთვის მათ დიდი მადლობა. ასევე თქვენ იცით და ეს აუცილებლად ხაზგასასმელია, რომ ჩვენ ორი დღის წინ ევროსაბჭოზე მხარი დაუჭირეთ რუსეთისთვის
ასე ვთქვათ, მონაწილეობის შეჩერებას როგორც ევროსაბჭოს მინისტერიალზე, ასევე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე. ეს არის ჩვენი პოლიტიკური გზავნილი, რომ ქართული ხელისუფლება ყველა ღონეს ხმარობს მის ხელთ არსებულს, როგორც საერთაშორისო დონეზე, ასევე ჩვენ აქტიურად ვართ, რა თქმა უნდა, ყოველდღიურ კომუნიკაციაში ვართ ჩვენს პარტნიორებთან, რათა ის შესაძლებლობები, რაც საქართველოს გააჩნია, როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, ასევე ჰუმანიტარული დახმარების კუთხით სრულად იყოს უზრუნველყოფილი. ამიტომ ეს არის ის კონკრეტული ნაბიჯები, რითაც დღეს საქართველოს ხელისუფლება არის დაკავებული, და ეს არ არის, ასე ვთქვათ, ყველაფერი ბუნებრივია ჩვენ ყოველდღიურად შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე სხვადასხვა მიმართულებით არ გავჩერდებით, იქნება ეს ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ, რომ იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რაც საქართველოს გააჩნია, სრული მხარდაჭერა და დახმარება აღმოუჩინოთ უკრაინელ ხალხს. და ბატონ გიორგი, ეკონომიკურ სანქციებთან დაკავშირებით განცხადებას პრემიერ-მინისტრის მხრიდან მოჰყვა ხელისუფლების კრიტიკა თქვენი ოპონენტების მხრიდან, და კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ, როგორ დგას დღეს ამ სანქციების მიზანშეწონილობის საკითხი უკვე საქართველოს პერსპექტივიდან? Მადლობა ლევან ამ კითხვისთვის. ნამდვილად კიდევ ერთხელ მინდა რომ აუხსნათ ჩვენ საზოგადოებას ეს საკითხი, ვინაიდან პრემიერის ძალიან სწორი სახელმწიფოებრივი განცხადება, რომელიც შესაძლოა იმ მომენტში ძალიან ძიმე გასაკეთებელი იყო, მაგრამ პრემიერმა ეს სწორად სახელმწიფოებრივად ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან და ხალხის ინტერესებიდან გამომდინარე გააკეთა ეს განცხადება. სხვადასხვა ინტერპრეტაციები მიეცა ამას სხვადასხვა მედია საშუალებების მიერ, განსაკუთრებით იმ პარტიული ტელევიზიების მიერ, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა აკონტროლებს, და მიეცა სხვადასხვა ინტერპრეტაციები, და გაცდილობენ უკვე ჩვენი ოპონენტები, ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტი პარტიები, რომ აი ეს პროცესი, ეს საშინელება, რაც ახლა უკრაინაში ტრიალებს, და მე ავხსენი, რომ ჩვენ გულწრფელად სახელმწიფოებრივად მზათა ვართ ნებისმიერი მხარდაჭერა ჩვენს ხელთ არსებულ შესაძლებლობებში მხარდაჭერა აღმოუჩინოთ უკრაინას, მაგრამ როდესაც უკვე ჩვენ ხედავთ, რომ ამ საკითხის პოლიტიზირება უნდათ გადმოიტანონ ეს შიდა პოლიტიკაში, აქციონ ეს უკვე არეულობის საბაბად, ბუნებრივია აქ უკვე პასუხის და შეფასებაც იქნება შესაბამისი. აი ძალიან მოკლედ ახლა მინდა ჩვენ მოსახლეობას აუხსნა და გავახსენო, ვინაიდან გახსენება და შეხსენება ხანდახან ცოდნის დედა ნათქვამია ეს, და მცირე ისტორიული რაკურსი გავაკეთო, ის ძალა, რომელმაც 2006 წელს, 2007 წელს ჩაატარა პარალელური არჩევნები სამხრეთ ოსეთში, აღადგინა 1990 წელს უკვე გაუქმებული ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის საზღვრები, კოდორს დაარქვა ზემო აფხაზეთი, და აი ამ რიგი ირაციონალური გადაწყვეტილებები, დაუგეგმავი გადაწყვეტილებები, ემოციური გადაწყვეტილებები, და ეს რიგ შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილებები სახელმწიფოს ღალატის ტოლფასიც კი არის, მიგვიყვანა იქამდე, რომ 2008 წელს მოხდა ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია, და ამის შემდგომ ამ ძალამ სხვათა შორის საერთაშორისო ასპარეზზე დაუჭირა რეზოლუციას ხარი, რომ დაადანაშაულა აი ეს მეომრები, რომლებიც გაწირეს მიატოვეს ამ ბრძოლებში, დაადანაშაულა ისინი, თითქოს საქართველომ დაიწყო ომი. აი როდესაც აი ეს ძალა დღეს ჩვენ მოგვიწოდებს სხვადასხვა განცხადებებით, სხვადასხვა გვაქეზებს, ასე ვთქვათ, რომ აი ეს ტრაგედია, ეს სოფლიოს შემზარავი ფაქტი 21 საუკუნეში ჩვენ ვხედავთ, რომ ევროპის ტერიტორიაზე მიმდინარეობს ასეთი ომი პირდაპირ, აი ამ დროს ცდილობენ, რომ რაღაცნაირად პროვოკაციულად შემოიყვანონ ეს საკითხი ქართულ პოლიტიკაში და ხელისუფლება დაადანაშაულონ, თითქოს ხელისუფლება არასაკმარისად მხარს არ უჭერს უკრაინას, და სანქციები. აღნიშნული სანქციებთან დაკავშირებით პირველი რაც მინდა განმარტოთ, ჩვენ მუდმივ კომუნიკაციაში ვართ ჩვენს პარტნიორებთან, სტრატეგიულ პარტნიორებთან, და აქ არანაირი აზრთა სხვადასხვაობა არ არსებობს, და არავის არ აქვს არც მოლოდინი და არც დავალება, და არც შესაძლებლობა არ აქვს სამწუხაროდ საქართველოს, რომ მისი სანქციებით რაიმე ზიანი ან ზარალი მიაყენოს რუსეთის ფედერაციას დღეს, მაგრამ საპირისპიროდ ჩვენ რომ ეს ნაბიჯი გადავდგათ,
ჩვენი მივიღებთ დამანგრეველ ზიანს, ჩვენი მოქალაქეები მიიღებენ დამანგრეველ ზიანს და ბუნებრივია ჩვენ ვართ პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, რომელიც ვიღებთ ამ პასუხისმგებლობას. არ გაურბივართ რაოდენ რთულიც არ უნდა იყოს და შესაბამისად მოქმედებთ რაციონალურად, ცივიგონებით, სწორად, ჩვენი ქვეყნების ინტერესებიდან გამომდინარე, ვინაიდან აღნიშნულმა ფაქტმა ეს სანქციებთან შეერთება 10-ჯერ, 100-ჯერ უფრო დააზარალებს ჩვენს ქვეყანას და სამწუხაროდ პირიქით არანაირი ეფექტი არ ექნება რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. ეს სრულად ესმით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს და აქ არანაირი ასთა სხვადასხვაობა არ არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა, რისთვის არსებობს ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ყოველდღე დაკავებულია, რომ რაიმე ზიანი, საფრთხე, პროვოკაცია მოუწყოს თავის ხალხს და ქვეყანას, შემოაქვს ეს საკითხი, ასე ვთქვათ, შიდა პოლიტიკურ გარჩევაში და თითქოს პრემიერ-მინისტრს უწუნებენ ამ განცხადებას. Სრული მხარდაჭერა აქვს დღეს ირაკლი ღარიბაშვილს ჩვენი გუნდის მხრიდან და დიახ, ირაკლი ღარიბაშვილი სწორედაც რომ არის იმის გარანტი დღეს, რომ უსაფრთხო ის 10 წელი, რომელიც ქართულმა ოცნებამ უზრუნველყო, განვაგრძოთ ასე მწყობრი, მდგრადი განვითარებით, სტაბილური, გაწონასწორებული, პრაგმატული, ქვეყნის ინტერესებზე დაყრდნობილი ეროვნული პოლიტიკით და სწორედ აი ესეთ რთულ დროს ერთის მხრივ ჩვენ სრული დახმარება აღმოუჩინოთ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში ჩვენს უკრაინელ ძმებს და დებს, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე გავითვალისწინოთ ჩვენი ეროვნული ინტერესი და არ გავხვიოთ ქვეყანა იმ უბედურებაში, რომელიც სამწუხაროდ ჩვენ აგერ 2008 წელს უკვე გავიარეთ. დიდი მადლობა გიორგი ამილახვარი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მადლობა თქვენი დროისთვის და სანამ რეკლამაზე გავალთ, ინფორმაცია, რომელიც ეს წუთია გავრცელდა, უკრაინულმა ძალებმა მძიმე ბრძოლების შედეგად ხარკოვზე კონტროლი სრულად დაიბრუნეს. ამ ინფორმაციას ხარკოვის გუბერნატორი ოლეგ სინეგუბოვი სოციალურ ქსელში ავრცელებს. პირდაპირ ეთერში კი რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, დაგველოდით. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ და ვაგრძელებთ უკრაინის გარშემო განვითარებულ მოვლენებზე საუბარს. მამუკა არეშიძე ექსპერტი გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ბატონო მამუკა, მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო მამუკა, უპირველეს ყოვლისა სულ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ცნობა იმის შესახებ, რომ პუტინმა შეკავების ძალებს სამხედრო მორიგეობის განსაკუთრებულ რეჟიმში გადაყვანის ბრძანება გასცა. რას ნიშნავს ეს? Მე არა ვარ სამხედრო ექსპერტი, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ პრინციპში ეს ნიშნავს იმას, რომ ის მას გადაყავს მთელი შეერაღებული ძალები, ხო, ქვეყნის მასშტაბით ამ რეჟიმში. დიახ. მარტო უკრაინის ტერიტორიაზე არსებული კი არა, საერთოდ გადაყავს. ესე ვთქვა, ეს ერთგვარი მობილიზებაა საზოგადოების მთელი ქვეყნის, რომ არიქა საფრთხე გველის. და პარალელურ რეჟიმში, ბატონ მამუკა, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი და ამას ზელენსკის ოფისიც ადასტურებს, რომ გომელში შედგება მაინც მოლაპარაკებები რუსულ და უკრაინულ დელეგაციებს შორის. რას უნდა ველოდოთ ამ მოლაპარაკებებისგან, როგორია თქვენი ვარაუდი? რთული სათქმელია, იმიტომ რომ თუ პირობა ისე ვის არის, რაც იყო ადრე, რომ ესე იგი უკრაინის შეერაღებულმა ძალებმა იარაღი უნდა დაღარონ და შეურიგდნენ შექმნილ ვითარებას, ნუ მაშინ ეს მოლაპარაკება ჩაიშლება. ესე იგი, წინასწარი პირობა ზელენსკის ოფისის ინფორმაციით ასეთი იყო და ხა თუ შეცვალეს პირობა, რთული სათქმელია. საერთოდ იმდენი შავი ლაქაა მთელ ამ ისტორიაში, რომ რაც დღეს ხდება უკრაინაში, რომ რთული სათქმელია ესეთი ობიექტური პროგნოზის გაკეთება. ბატონო მამუკა, დაუბრუნდეთ ისე ვლადიმერ პუტინის აგრესიულ განცხადებას ცოტა ხნის წინ. მე მესმის, რომ თქვენ არ ხართ სამხედრო ექსპერტი, თუმცა სუფთად პოლიტიკური თვალსაზრისით, რამდენად შესაძლებელია, რომ ვითარება იმდენად დაიძაბოს, რომ მაგალითად რუსეთმა ამუშაოს ბირთული ფაქტორი უკვე, სრული სიგიჟე ჩანს ეს ყველაფერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში განცხადება სახეზე გვაქვს. კი, რასაკვირველია, მე მესმის, ბირთულ ფაქტორს მე პრინციპში აი ვერ წარმოვიდგენია, როგორ უნდა მოხდეს ეს ამბავი, იმიტომ რომ ბირთული ფაქტორის ამუშავება ნიშნავს, რომ საპასუხო დარტყმას მიიღებს და თავისთავად ეს არ ამგონია, რომ ამდამაინც სასიყარულო იყოს მისთვის.
Eha Putin iar îi cutchesci mimțuleul, este clasica, să ai tot rusetis mimart, are el tchel nahmarilor, dar tu cutchesci iar nu mimțuleul. Eha cutchesci iar mimțuleul, cine te matski, romelic mis bocaușire tituleba, i creat pozașit goma gadat scurte. Da, acidian gamam din are, eha Putin picrosta, stilops, sahe, șein arciunos, tavisi, și erisina, și pirul, și tavisi, gare emoții sina, și emitorul, să le încargati cisrom, marți cu șemtrova și șeleba misi. Sa prezidentul carieră s-a iertat de alte slujbe. Radgan, am sancție bis camuzahili, rogur, chans, salien, male i mokmedeps, pirul de lichim izgare emoțioase. Ba tu n-am ca. Ara pe rivro, da, ma trebuie ca un gaum din are, are gaum din sculiro, uki dure zome bze cavide, stumca, ki dert holimiro, birtul șetevas, memagalitat, centris magalit, trudul izar musat geni. Ca să gebea, bat nu mamca, ki devert zalien sa intereso factorii, da zalien sa intereso detalii. Tu, acam de anu, sanam, Putini mi i rebda gadați cu atilebas omis dați revisa. Mai am de ertmat, hvela, uțhoeli experti, aseve, ucrainieli experte biți. Cartuelii experte biți, ambubne nimas rom, țarmul geneli ho, rom rusetim agalitat, taskmuda taus, Ucraina zda maximum esikneboda Donbasa da Luganskshi, vitarebis gamtsoeba, principshi igive scenari, rats chven nanakhi gvak ara ertkhel igive Abkhazetshi da igive Tskhinvalis regionshits. Sheidzleba vtkvat rom ekspertebma ragatsa asvat. Ver dagetakhmebit tamashi. Dzanit. Ara, ver dagetakhmebit, imito ekspertebis erti natsili, matchoris mets ambobdi ro savaraudova Luganski da Donetski, magram kidev Mariupoli za Odessis mimartuleba. Amas zalyan bevri amobda, matchoris utskhoveli expertis. Iukman expertebi romlebits ukidures Ukrainas shechras varaudoben da gasakutrebit es iqo dasavleli expertebi svodashevs. Me magalitat fikrobdi ro martla kholod Luganski, Donetski da nu Mariupoli da Odessa. Kievis mimartulebit nu tsotsarmoudgenelio. Kievis mimartulebit martla tsarmoudgenelio iqo sert raundo da Kievshi chemtvis dghemde am utsnobat rcheba imito ro ეს თავისთავად ეს თან როგორ არის ახლა იცით რომ კიდევ ერთხელ მეორებ სამხედრო ექსპერტი არა ვარ მაგრამ მე შემილია ხო უბრალოდ დასნები გავაკეთე რომ წერტილოვანი დარტყმების გამოყენება თან ამხელა ქალაქზე შეტევა შედეგს რო არ მოუტანდა ფაქტი იყო ეხლა არასდროს ინფორმირებული იყო იმის თაობაზე მას ეგონა რომ უკრაინული არმია ან დეზორგანიზებული გაიქცეოდა ან იარაღს დაღრიდა აი ვერ წარმომიდგენია რამ რამ მიაღებინა ეს არასწორი გადაწყვეტილება. Და აი ამასთან დაკავშირებით უკვე ამასთან დაკავშირებით ზუსტად რეალურად ჩვენ რა სურათსაც ვხედავთ იმის გათვალისწინებით რა მონაცემებიც ვრცელდება, რამდენად თული აღმოჩნდა რუსეთისთვის ეგრეთ წოდებული ბლიცკრიგი. ფაქტი სახეზე არის რომ ბლიცკრიგი არ შედგა. ამიტომ სადამდე შეიძლება ეს ყველაფერი გაგრძელდეს. Ისეთ როგორ მდგომარეობა, ახლა როგორ ჩანს ზელენსკი უცხოელი პარტნიორების ესე ვთქვათ რეკომენდაციით ჩადის მაინც რემეცენსკი კი არა ზელენსკის გუნდი ზელენსკის დელეგაციაა ში იმიტომ რომ დელეგაცია იმიტომ რომ წარმოუდგენელი ახლა ჩემთვის ქვეყანა რომელიც გებრძვის და პრაქტიკულად ბელორუსი მონაწილეობს ამ ოპერაციაში იქ ჩასვლა მოლაპარაკებებისთვის თან ვიცი მეც ქონდა ურთიერთობა ზელენსკის გარემოცვასთან და კატეგორიული წინააღმდეგი იყო ნებისმიერი სხვა ქალაქი აი ბაქოზეც იყო ლაპარაკი მაგალითად ბაქო ვარშავა ვთქვათ იქ შეიძლებოდა რასაკვირველია და შეიძლებოდა კი არა თვითონ თხოვეს უკრაინულ მხარემ რომ მოლაპარაკებები აწარმოოთ ხო და აი გომელი ეს არის რუსების პატარა მცირე გამარჯვება ხა თავისთვის ათავისოდ გამარჯვება სოფლის საზოგადოების თვალში არაფერი იცვლება მაგრამ მათთვის პატარა გამარჯვება რომ გომელში აიძულეს ვითომ ჩასულიყვნენ ხა მოლაპარაკებს რაც შეეხება მოლაპარაკებების ფორმას კიდევ ერთხელ მეორებ თუ ჩინა არის უფრო სწორედ თუ ისევი საკითხი დადგა რაზეც ფიქრობენ მოსკოვში მაშინ ეს საკითხი ეს არ გამოვა მაგრამ თუ ესე იგი ასე ვთქვათ სხვა საკითხები მოლაპარაკება დაიწყო ცოტა სხვა საკითხებს ისეთი რომელიც უკრაინული მხარისთვის მისაღები შეიძლება იყოს და მე არ ვიცი რა შეიძლება ამისთანა იყოს ალბათ რუსეთის ჯარის სრული გაყვანა უკრაინის ტერიტორიიდან სხვა არ ვიცი აი რაზე შეიძლება ილაპარაკონ ისეთზე ნუ შეიძლება მაგალითად ტყვეების გაცვლაზე ვთქვათ დახოცილი მეომრების ცხედრების გაცვლაზე აი პოლიტიკურ გადაწყვეტილების მიღება ამ სიტუაციაში ჩემთვის არის რთული დასანახი, ეს მინდოდა მეთქვა. ბატონო, ძალიან ძალიან ჩიხური მდგომარეობაა ზოგადად.
Kibatono, batono mamuka, hedavt rom dasavleti nelnela, magram mainz ertiandeba, garkveuli sankciebi datsasebulia, kidom zaddeba garkveuli paketi sankciebisa, ra aris iseti gadatsqvetileba sankciebis tvalsazrisit. Ramats sheidzleba Putini martla daapikros da Putini aizulos martla rom gacherdes. Mă ertrames care mă iubesc, mă iacțiut cu ura treba. Și sancțiile, ai gândit să birtul șete vă zemeul meu la parte. Putin e martu arar. E sarar, era Putin la muindoma, da, birtul hilastit de aici, da, mi se oic, vigasem, humbara Israel, atomuri bombi Israel, da, sunt. Ехла ძალიან კარგად ხვდებიან რომ ის სტრატეგიული ამოცანა რომელიც დასახული იყო კრემლისთვის ეს ამოცანა ჯერჯერობით ვერ სრულდება და როგორც ჩანს იწელება რისკი კი ვერ შესრულდა ტაქტიკური ამოცანებიც კი ვერ გადაწყვიტეს ესე იგი დიდი ქალაქების დაკავება არ მოხერხდა ახლა ნუ პატ კახოვკას დაიკავებდნენ თუ არა გადამწყვეტი მნიშვნელობა მართალი გითხრათ არც ჰქონდა ასე რომ ეს გარემოცვა ასე ვთქვათ მე ესე მგონია რომ Picrops, mi-a fost შეიძლება ვარაუდებს ზეკი არა გარკვეული ინფორმაციაზე დაყრდნობა თუ გასულს ნარიშკინის ედგვარი გაშავების სცენა რომელიც გაიკათამაშდა იქ ეხლა ჩვენთვის ნელ-ნელა ხდება ცნობილი უკვე რუსული წყაროებიდან რომ ეს აუტოდოფე ერთგვარი რომელიც მოუწყო თავის უშიშროების საბჭოს პუტინმა ეს იმიზე იყო ორიენტირებული რომ კოლექტიური პასუხისმგებლობა ყოფილიყო ერისა და მსოფლიოს წინაშე აი იმ ხალხისა რომელიც ამ უშიშროების საბჭოს ესრებოდა რომ ესე იგი სათქმელი ყოფილიყო რომ ეს პუტინის გადაწყვეტილება კი არ იყო ეს იყო საერთო გადაწყვეტილება მაგრამ ამ საერთო გადაწყვეტილებას რომ ბზარები ჰქონდა ეს ჩანდა კიდევაც იმ უშიშროების საბჭოს თომაზე და ეს ნარიშკინის დაბნეულმა ლაპარაკმა კი ბატონო ხო, აქედან გამომდინარე შეგვიძლია დავასწროთ, რომ გარემოცვა აქვს თავისი აზრი ამ შექმნილ ვითარებასთან დაკავშირებით და პროცესთან დაკავშირებითაც იქნება და შედეგებთან დაკავშირებითაც. მოდი დავიტოვოთ იმედი იმისა, რომ გარემოცვა მაინც ესე ვთქვათ, გარკვეულ ზემოქმედებას მოახდენს პროცესზე და თუ პუტინმა დაინახა, რომ ესე ვთქვათ, უკიდურეს ზომებია საჭირო გარემოცვამ დავიტოვოთ იმედი, რომ გარემოცვა ამას ხელს შეუშლის. სხვა შორის უნდა გითხრათ, რომ ამის გარდა სხვა მექანიზმებიც არსებობს, რომელიც დასავლეთს აქვს, რომელთაც შეიძლება ზემოქმედება არა ღია, არა სატრიბუნო, არამედ კოლუარული. Მე სულ იმის გამო ვაპრევა კრიტიკებ და არა მარტო მე სხვების ყველანი დასავლეთს რომ აი ამ გადაწყვეტილებების რესურსის მქონე მხარეს არ უნდა ქონოდა ამდენი აღშფოთებისა და შეშფოთების დრო და ჯობდა დროზე გადაედგათ ის ნაბიჯები რომელიც გადაგმაც შეეძლოთ თუმცა შეიძლება ვცდები და ვიღაცას აწყობდა კიდევაც დასავლეთში რომ შეეტოპა რუსეთს ასე რომ მე უკვე უფრო მარტივი ყოფილიყო თქვა აი ამ კონსოლიდირებული მიდგომა როგორც ეხლა არის დღეს ამას უფრო ისტორია განშის და უფრო მომავალში ვილაპარაკებ თავარია დღეს რუსეთს შეცდომა არ დავაშვებინოთ ხაზი მინდა გაუსო და ხვდებით ალბათ რა შეიძლება მოსაგულისხმობ და უკრაინამ გაიმარჯოს აი ეს არის ორი ძირითადი ამოცანა და ესეც დიდ სიფრთხილესთან არის დაკავშირებული აკაც მკვეთრი მოძრაობების კეთება არ იქნება საჭირო ძალიან დიდი მადლობა ბატონო მამუკა თქვენი დროისთვის და საინტერესო მოსაზრებებისათვის მამუკა არეშიძე ექსპერტი საუბრობდა პირდაპირ ეთერში და ახლა უკავშირდებით უკვე უკრაინას კერძოდ დავით ჟვანია პოლიტიკოსი საგანგებო სიტუაციების ექსმინისტრი და რადასკოფილი წევრი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში ბატონ დავით მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა მშვიდობას გისურვებთ მოგესალმებით ესმით ჩემ კი ბატონო ძალიან კარგად ისმის თქვენი ხმა და ბატონო დავით უპირველეს ყოვლისა სანამ გადავალთ უკვე საუბარზე მანამდე მინდა გკითხოთ რა ბოლო ინფორმაციას ფლობთ ამ წუთისათვის რა ვითარება ფრონტის მთელ ხაზზე Ну, ჩვენ უკვე მესამე დღეა. მეოთხე. Ну, მეოთხე დღე არის, მესამე ღამე. კი ბატონო. მესამე დღეს მეოთხე ღამე იქნება. რაც ეს უბედურება დაიწყო. Да, დღესდღეობით უკვე ფრონტის ხაზზე უკვე ძალიან რთული არის ჩამოაყალიბოს სად არის ფრონტი და სად არის ის ხაზი, იმიტომ რომ თითქმის ზღვის ზღვა დაკარგული გვაქვს. Принципში უკვე როგორც პრაქტიკულად ამიტომ კევის გარშემო უკვე შემოსული არის ყველა მხრიდან აქტიური ბრძოლები მიდის ამიტომ ალყაში არის შეიძლება ისე ვთქვათ თან დონეცკის და ლუგანსკის მხრიდან და პერიზიდან ყველგან
უკვე შემოსული არის გაერთიანებული რუსეთის ნაწილები. მე მაბადია მე დღეს პირველად ვაზრობ ქართულ ენაზე ინტერვიუა თუ ჩართვა არის. კი ბატონო, არ არის არანაირი პრობლემა, პირიქით ძალიან სასიამოვნოა თქვენი მოსმენა. ბატონო დავით, ფაქტია რომ ის მითი რასაც თქვენ ისაუბრეთ ახლა რომ რთული ვითარება ქვეყანაში, მაგრამ ფაქტია რომ ის მითი რასაც რუსეთი მთელი ამ ხნის განმავლობაში საკუთარი არმიის უძლეველობის შესახებ ქმნიდა რეალურად არის დამსხვრეული, იმიტომ რომ ვიცით რომ უკრაინული არმია რუსეთის ფედერაციის ნაწილებს მედგარ წინააღმდეგობას უწევს. Რამდენად რთული აღმოჩნდა რუსეთისთვის ეგრეთ წოდებული ბლიცკრიგი, უშუალოდ აი თქვენი გადმოსახედიდან, როგორ ხედავთ უშუალოდ უკრაინიდან ამ საკითხს? მე უკვე 30 წელია უკრაინის პოლიტიკაში აქტიური პოზიცია. დიახ. მაქვს და სამწუხაროდ დღესდღეობით უყურებ იმას, რისიც ყველაზე ძალიან გვეშინოდა, რომ არმოსულიყო ძალაუფლებასთან ის დილეტანტები, რომელმაც ამ მდგომარეობამდე მიიყვანეს დღეს სიტუაცია, რომელიც დღეს გვაქვს. რუსეთის ჯარის ბლიცკრიგი ჯერჯერობით არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცნაირად გაჩერდა. პირიქით ძალიან ძლიერი პოზიციები აქვთ, იმიტომაც ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ მაინც მსხვერპლი იყოს ნაკლები და ультиматуმი დაუყენეს პრეზიდენტს და დღესდღეობით უკრაინის დელეგაცია წავიდა გომელში. ჩემი საზრით, რას ელოდებით ამ მოლაპარაკებებისგან? რა საკითხები შეიძლება რომ განიხილებოდეს? თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მე მინდა გითხრათ, რომ ტრაგედია არის დღესდღეობით უკრაინისათვის, იმიტომ რომ ალბათ რა მოლაპარაკებებიც არ უნდა ჩატარდეს, რას არ უნდა მოხდეს, ეს იქნება უკვე სულ სხვა პარადიგმაში. ამიტომ იმედი იმისი, რომ გაგრძელდება იმ პარადიგმაში, რომელიც იყო ამდენ წელს განმავლობაში, რომ ის დაგვეხმარებიან, კოალიცია დაგვეხმარება, ზაპად нам поможет, ეგეთი ფრაზა იყო უკრაინაში ცნობილი. ალბათ უკვე აქტიური აღარ იქნება. დახმარება ყველა პირდება, ყველა გვიწევს, მაგრამ ჯერჯერობით პრაქტიკულად ვერაფერს. თუმცა ფაქტია, რომ დასავლეთისგან უკრაინამ მიიღო უკვე შეიარაღება, ასევე იღებს გარკვეულ საკმაოდ დიდ ფინანსურ რესურსებს დასავლეთის ქვეყნებისგან და ეთახვებით თან დღესაც დაპირებულია გერმანიას დაქვეითა, რომ მოგეხმარება და იარაღსაც გამოგვიგზავნის, მაგრამ ჩემი საზრით უკვე ეს გვიანი არის. კარგი, როგორ შეიძლება გაგრძელდეს მიმდინარე მოვლენები უკრაინის გარშემო, უშუალოდ უკრაინაში, როგორია თქვენი შეფასება და რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს მაგალითად საბრძოლო მოქმედებები? როგორია თქვენი შეფასება? თქვენი დამოკიდებულება. ისეთ რას გეტყვით? დღესდღეობით უნდა შეიცვალოს ის უკვე ჩამოყალიბებული აზრი, ურთიერთობები, რომელიც უნდა შედგეს უკრაინის და რუსეთის შორის, ალბათ უნდა დაიწყოს თეთრი ფუცლიდან. იმიტომ რომ ძალიან შორს შევიდა ყველა მხარე. ამიტომ ძალიან რთული მდგომარეობა არის. ორი სიტყვით ამას ვერ მოგიყვებით, ბანალური ექსპერტული აზრი ალბათ ჩემი მხრიდან იქნება არასწორია ჩამოვაყალიბო, იმიტომ რომ ძალიან ღრმად ვიცი სიტუაცია, რომელიც უკრაინაში არის, ძალიან განვიცდი, მე თვითონ კიევში ვარ. ამიტომ გასაგებია ეს ყველაფერი ძალიან სერიოზული და ძალიან რთული. ეს ადვილად ყველაფერი გაწყდება და ალბათ ის დროად, როდესაც რუსეთმა გადადგა ის ნაბიჯი, რომ უნდა გავიკოთ, ეს არის სერიოზული ნაბიჯი. გასაგებია და კიდევ უფრო სერიოზული გახდა ვითარება მას შემდეგ, ბატონო დავით, რაც მაგალითად ვლადიმერ პუტინმა რუსეთის არმიის სტრატეგიული შემაკავებელი ძალების საბრძოლო მორიგეობის საგანგებო რეჟიმზე გადაყვანის შესახებ გასცა ბრძანება. რეალურად რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ თუ მოლაპარაკებები არ წავიდა იმ მხრივ, როგორც ულტიმატუმი ჩამოაყალიბა პუტინმა, ეს ულტიმატუმია ისეთი, რომ კი არ უნდა დაპირდე, არამედ უნდა დაიწყო მის შესრულება. თუ ნახეს დღესდღეობით ძალაუფლება მოშორებული არის ხალხისგან, ხალხი ცალკე არის, ძალაუფლება ცალკე არის, ამიტომ თუ ნახეს იმის საშუალება და თუ აქვთ იმის ძალა, რომ დღესდღეობით შეასრულონ ის დაპირებები, რასაც მისცემენ ან არ მისცემენ, იმიტომ რომ ქაოსში ვართ, რომ მიხდეთ. ჩვენ მოსახლეობა არის, ცალკე ცხოვრობს, გადაკეტილი არის ქალაქის ცენტრი, კვარტალი,
გასაგებია, დიდი მადლობა დავიჯვანია, კერძოდ უკრაინელი პოლიტიკოსი, საგანგებო სიტუაციების ექსმინისტრი რადას ყოფილი წევრი დავიჯვანია საუბრობდა პირდაპირ ეთერში, უპირველეს ყოვლისა მშვიდობას გისურვებთ უკრაინაში. Და ახლა მოდით გავეცნოთ იმ განცხადებას, რომელიც რუსეთის პრეზიდენტმა გააკეთა. Რუსეთის პრეზიდენტმა მორიგი აგრესიული განკარგულება გასცა, კერძოდ ვლადიმერ პუტინმა, რუსეთის არმიის strategiul și am acabat verzele bici sabzolo morigeu bici sa gangi borajim și mopanis bzarim bagatsa da rom vitzodet raris es zale bici am acabat verzele bici ruset armii zilita de sabzolo zala romis mizanit ruset sada mici mocavșire bici ina unde ca agresiv și ca situații ina smacioris virtul gabitul iaragis cam o gene bici ce guzleau nu nahotes ganz xadeba. Ხედავთ, რომ დასავლეთ ქვეყნები არამარტო არამეგობრულ ნაბიჯებს გამენ ჩემი ქვეყნის წინააღმდეგ ეკონომიკურ სფეროში. მხედველობაში მაქვს არალეგიტიმური სანქციები, რომლის შესახებაც ყველამ კარგად ვიცით. Ასევე ნატოს წამყვანი ქვეყნების მაღალჩინოსნები აგრესიულ გამონათქვამებს აკეთებენ ჩვენი ქვეყნის მისამართით. ამიტომაც ვუბრძანებ თავდაცვის მინისტრს და გენშტაბის ხელმძღვანელს, რუსეთის არმიის შემაკავებელი ძალები საბრძოლო მორიგეობის საგანგებო რეჟიმში მოიყვანოს. Ეს ხო პუტინის განცხადება. Და ახლა უკვე განვაგრძობთ საუბარს კულტურის პალატის პრეზიდენტთან დავით ოკიტაშვილთან. დავით, მოგესალმებით, საღამო მშვიდობისა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. Და უპირველეს ყოვლისა მინდა აცნობოთ მაყურებელს იმ გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც თქვენ მიიღეთ. Კერძოდ, ეს არის, მე უბრალოდ წავიკითხავ სლოგანს: მე შენ ჩვენ ერთად სიცოცხლისათვის. Რას თავაზობთ უკრაინელ ხალხს? Მოგესალმებით, ხვალ ტექნიკური უნივერსიტეტი საქართველოს კულტურის პალატასთან ერთად ვიწყებთ აქციას მე შენ ჩვენ სიცოცხლისათვის. Საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტში რექტორის ბრძანებით გამოიყო რამოდენიმე ოთახი, ასევე კულტურის პალატაში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დახმარება მოიტანოს, ჩვენ მას შევაგროვებთ. Მე დღეს მქონდა საუბარი უკრაინის ელჩთან, უკრაინის საელჩოსთან. Სტუდენტებს ჩემთვის მთავარია და მოხარული ვარ, რომ ძალიან ბევრი სტუდენტი ჩაერთო ამ აქციაში. ჩვენს ინსტიტუტს უერთდებიან სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები და მე მიხარია, რომ ახალგაზრდობასთან ერთად ჩვენ ვაგროვებთ იმ ტვირს, იმ დახმარების ტვირს, რაც ჩვენ შეგვიძლია და უკრაინის საელჩოსთან ერთად ჩვენ გაუგზავნით ჩვენს დებს და ჩვენს ძმებს უკრაინაში. ასეთივე შტაბი შეიქმნება საქართველოს კულტურის პალატაში. ხვალ ჩვენ ტექნიკურ უნივერსიტეტში სპეციალურად გამოყოფილ ფარჩში ვიწყებთ აი ამ ტვირთის შეგროვებას. ნებისმიერ ადამიანს, რისი შესაძლებლობაც მათ შეუძლიათ მოვიდნენ და დაეხმარონ ჩვენს დებს და ჩვენ ძმებს, მათ რომელსაც დღეს ძალიან უჭირთ. Და ჩვენ გამოვხატოთ, ჩვენთვის არის მთავარი, რომ სტუდენტების ინიციატივა არის ეს. ჩვენ სტუდენტები შემოგვიერთდნენ და მე მიხარია, რომ თითქმის საქართველოში და თბილისში არსებული ყველა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტი ხვალ ტექნიკურ უნივერსიტეტში დაიწყებს აი ამ ტურთის შეგროვებას. ბატონო დავით, მოდი დავაზუსტოთ კონკრეტულად, რისი მოტანა შეგვიძლია ჩვენ მოქალაქეებს? გაითიშე ეს. ბატონო დავით, გესმით ჩემი? ბატონო დავით, სამწუხაროდ გაკვეული ტექნიკური ხარვეზი იყო და როგორც მე მივხვდი, აქ საუბარი არის ნებისმიერი სახის ფება ჩასაცმელი, ეს იქნება მედიკამენტები, ყველაფერი შეგვიძლია მივიტანოთ ხვალ ტექნიკურ უნივერსიტეტში. კერძოდ კულტურის პალატის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ სტუდენტების ინიციატივით იწყება ჰუმანიტარული ტვირთის შეგროვება, რომელიც გაიგზავნება უკრაინაში. და ისევ გამოვიყენებ სლოგანს სიკეთის მონაწილე ერთად. Და ბატონი დავითი უკვე ხაზზე არის, როგორც მანიშნებენ. ბატონი დავით, მაინტერესებდა დაზუსტება, რისი კონკრეტულად, რისი მოტანა შეგვიძლია ჩვენ მოქალაქეებს იმისათვის, რომ ჩვენს უკრაინელ მეგობრებს დავეხმაროთ? იცით რა არის უხერხულია, ჩვენ ვერ მიუთითეთ, ვისაც რისი საშუალება აქვთ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვინდა, მე მქონდა ელჩთან საუბარი უკრაინის, მე მქონდა საელჩოს წარმომადგენლებთან, ვისაც რისი სურვილი აქვთ, ესენი არ არიან შეზღუდულები. ჩვენ საყვარელ ხალხთან ერთად, ჩვენ სტუდენტებთან ერთად, ჩვენ ამ ტვირთს შევაგროვებთ, გადავცემთ უკრაინის საელჩოს, რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი
საყვარელი უკრაინელი ხალხისთვის ამ ტვირთის ჩატანას. ჩემთვის მთავარი არის ის, რომ ეს ინიციატივას შემოუერთდა ჩვენი უმაღლესი სასწავლებლის თითქმის ყველა ფაკულტეტის სტუდენტები, ჩვენ შემოგვიერთდნენ სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლის სტუდენტები, იმიტომ რომ ეს ის თაობაა ჩვენი საყვარელი ახალგაზრდები, რომლებიც საქართველოს ისტორიის ახალ ფურცელს წელს. და მე მიხარია, რომ ეს ადამიანები, ეს ჩვენი ახალგაზრდობა ყველაფერს აკეთებს, თავიან თანატოლებს, მათ დედებს, მამებს, ძმისშვილებს, დისშვილებს, პატარებს, ყველას გვინდა, რომ რაღაცა უთხრათ, რომ ჩვენ ისინი გვიყვარს, გვახსოვს და არასოდეს ჩვენს უკრაინელ ძმებს და დებს არ მივატოვებთ გასაჭირში. რასაკვირველია, ომი არის საშინელება და მე მიხარია, რომ დღევანდელი თაობა ამას ასე მტკივნეულად მიიტანა მათ გულში ეს ყველაფერი და მე ფიქრობ, რომ ხვალიდან ეს აქცია კიდევ ერთ ნაბიჯია გადადგმული იმისათვის, რომ უნდა დამყარდეს მშვიდობა და უნდა შევრიგდეთ და ვიყოთ ერთად, რამდენადაც რთული არ უნდა იყოს. და დიდი მადლობა თითოეულ ახალგაზრდას, რომელიც ხვალ ტექნიკურ უნივერსიტეტში, საქართველოს კულტურის პალატაში იწყებენ აი ამ საქველმოქმედო ტვირთის შეგროვებას. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო დავით. დავით ოკიტაშვილი, კულტურის პალატის პრეზიდენტი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში, ასე რომ ერთად გავხდეთ სიკეთის მონაწილე და ერთად დაუდგეთ გვერდში ჩვენს უკრაინელ ძმებს და დებს. მშვიდობა უკრაინას. პირდაპირ ეთერში უკვე დღევანდელ დღეს და მიმდინარე კვირასაც შეაჯამებს იმედის კვირა, ასე რომ დაელოდეთ.